How do you do? My pleasure. How are you? The pleasure of mine. How are you? Having more to the common security, as you mentioned. Your very strong support to Georgia's territorial integrity. Your points, Catherine Ashton. საბერძნეთის თავდაცვის მინისტრთან შეხედვაზე გამსაზღვრეთ ჩვენი მომავალი თანამშრომლობის პრიორიტეტები. შევთანხმდით, რომ საბერძნეთის თავდაცვის მინისტრი ესტუმრება საქართველოს. ასევე მინდა გითხრათ, რომ საბერძნეთი მხარს უჭერს საქართველოს გაწევრიანებას ნატოში და გავაგრძელებთ თანამშრომლობას მომავალი წლის სამიტისთვის, რომ მაქსიმალურად შედეგიანი იყოს საქართველოსთვის და გადაიდგას კიდევ ერთი ხელშესახები ნაბიჯი საქართველოს ნატოში გაწევრიანებისკენ.